ორგანიზება ამ კონცერტის იყო სასწაულოდ უარგისი. მაგალითად, ასოცი ლარი მივეცი ორ ბილეთში, ერთი და იგივე სკამებზე იყო გაყიდული, ანუ ფეხზე ვიდექი, აი მთელი კონცერტი. ესე იგი, სულიერადაც დავიტანჯე და ფიზიკურადაც განადგურებული გამოვედი. ნასიამოვნებული ვართ, მაგრამ ორგანიზატორები კონცერტის იყვნენ ნულ, დაბალი დონე. ეს სამარცხვინო, იმიტომ რომ ისეთი ჭყლეტა იყო, ერთი კარები გაღებული, ხალხი არ ვიცი, ქალები დაბლა იყარნენ და ძლივს გამოვყავდათ ის. Ну, არ ვიცი, აღშფოთებული არის ყველა. უკმაყო ფილმს მენელს კიდევ ერთხელ, როგორც ზარბაზიდან ადგზის კიდევ ერთხელ მოვხვდი ბოდიშს, მაგრამ არაორგანიზებულობა ნამდვილად არ იყო, ნამდვილად არ იყო ეს ჩვენგან გამომდინარე მიზეზები. ეხლა უბრალოდ უხერხულია სატელევიზიო ფორმატში მე მიზეზების ახსნა დავიწყო, თუმცა ფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოება საკმაოდ შეგნებული საზოგადოება და ანალიზს გააკეთებს, რის გამო მოხდა შეფერხება შემოშვებაში.